ეწყობა ფირმა ურეგლამენტო შეხვედრების დაოსნობით. აი დღეს ჩვენთან სტუდიაში არის ამ ფირმის პრეზიდენტი კახა ნემსიწვერიძე. გამოდონებულიყო, ეს მართლაც კარგი შესანიშნავი საღამოებია, რომელშიც თვითონ იდეა, თვითონ ამ ღონისძიების ჩამოყალიბებისა გახდა ირაკლი ჯავოშვილისა, რომელიც ამ კოქტეილ შოუ იყო თბილისში და ჩამოსული თავისი გასტროლებით, თუ ასე შეიძლება დავარქვათ ამას. და ეს საერთოდ ქუთაისში არის ამოუწურავი მასალა იუმორისა, რომელსაც დამფინანს ყველაშორის სურვილი არის რომ ყოფილიყო, მაგრამ ხარჯები იმდენია გასაცემი, რომ შემოსავალი არ ფარავს ხოლმე. და ძირითადში ეს არის მხოლოდ იმ მიზნით გამომჟღავდეს და გამოვლინდეს. ისნე ჩამობძანდით თბილისში? და იგივე მიზნით ავარ, ეხ ჩამოსული თბილისში, რომ შეთავაზოთ თბილისის ქუთაისური იუმორის და სიმღერების საღამოები.